23 ნოემბერს გიორგობის დღესასწაულზე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის კურთხევით საქართველოს საპატრიარქოს 120-კაციანი დელეგაცია აზერბაიჯანის რესპუბლიკის ტერიტორიაზე ისტორიულ ხერეთში კახისა და ქურმუხის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრებს ეწვია. ხორნაბუჯისა და ჰერეთის ეპარქიის დროებით მმართველმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსმა ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ ჭუაძე ტაძრის წინამძღვართან დეკანოს პეტრე ხუმარაშვილთან და ეპარქიის სამღვდელოებასთან ერთად კახის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში სადღესასწაულო წირვა აღავლინა. საზეიმო წირვას ისტორიულ ხერეთში მცხოვრებ მრევლთან ერთად დაესწრნენ რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს თავმჯდომარე ზაზა ვაშაყმაძე, პარლამენტის წევრი გურა მაჭარაშვილი, საქართველოს კონსული აზერბაიჯანში, დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის მერი, ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მერი და საკრებულოს წარმომადგენლები. Მეუფე თეოდორემ ადგილობრივ მრევლს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორის ლოცვა კურთხევა გადასცა. მიულოცა გიორგობის დღესასწაული და შეკრებილთ გულითადი მადლობა გადაუხადა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ დელეგაციის წევრები კახის რაიონის აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელს მუსა შექილიევს და კახში მცხოვრებ ქართველებს შეხვდნენ. Რელიგიის სააგენტოს თანამშრომლებმა ადგილობრივ ქართულ მართმადიდებლებს საჩუქრად ბიბლია დაურიგეს. Მისმა მაღალყოვლადო სამღვდელოესობამ ვიზიტის დაგენგვასა და განხორციელებისთვის მადლობა გადაუხადა აზერბაიჯანის რესპუბლიკის რელიგიურ ორგანიზაციებთან მუშაობის სახელმწიფო კომიტეტის თავმჯდომარეს მუბარის გურბანლის. კახის რაიონის აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, საქართველოს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს თავმჯდომარეს ზაზა ვაშაყმაძეს, საქართველოს საელჩოს აზერბაიჯანში, აზერბაიჯანის საელჩოს საქართველოში. Ამავე დღეს მან დელეგაციის წევრებთან ერთად მოინახულა მოწამეობრივად აღსრულებული მღვდლის წმინდა მიქაელ ყულოშვილის საფლავი და მოილოცა ისტორიული ხერეთის გამორჩეული სიწმინდე ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძარი. მღვდელმთავარმა საведრებელი პარაკლისი გადაიხადა და ჩვენი ხალხი და ქვეყანა წმინდა გიორგის შეავედრა. აღსანიშნავია, რომ ქურმუხის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი განსაკუთრებული მნიშვნელობის სალოცავია. ქართულ საისტორიო წყაროებში ქურმუხის ეკლესია პირველად მოხსენიებულია ეგრეთ წოდებული მაღალაშვილის სეულის ახარების 1310 წლით დათარიღებულ მინაწერში. აქ აღწერილია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ექვთიმეს სხვადასხვა ეპარქიაში მოგზაურობა, მათ შორის გიშ ქურმუხის ეპარქიაშიც. მისმა უწმინდესობამ და უნეტარესობამ მოინახულა გიშ ქურმუხის ეპარქიის ეკლესიები და ქურმუხის მთავარეპისკოპოს კირილეს დონაური ყველა ეკლესიისთვის სახარების გადაწერა დაავალა. რაც შეეხება დღევანდელ ტაძარს, იგი მე-19 საუკუნის 90-იან წლებში ძველი ეკლესიის საფუძველზე განახლდა არქიმანდრიტ ლეონიდეს ოქროპირიძე, შემდგომში კათოლიკოს პატრიარქის ხელმძღვანელობით. აქ აღსრულებულ დიდ სასწაულთა გამოდღესასწაულზე სალოცავად ამოდიან როგორც ჰერეთში მცხოვრები ქრისტიანები, ისე მუსლიმები. ასე იყო წელსაც. Აღინიშნა, რომ გიორგობის დღესასწაულზე ისტორიულ ხერეთში უკვე არაერთი ვიზიტი განხორციელდა, რაც ხელს უწყობს აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის და ჩვენს ხალხებს შორის ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას და იმედი გამოითქვა, რომ მომავალშიც მოეწყობა მსგავსი ღონისძიებები. მინდა საქართველოს უკიდურესი აღმოსავლეთიდან ამ უდიდესი სიწმინდის მქონე ტაძრიდან, ქურმუხის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრიდან სრულიად საქართველოს მიულოცო გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაული. ღმერთმა დალოცო საქართველოსში მცხოვრები თითოეული ადამიანი, ღმერთმა დალოცოს ჩვენი მეგობრობა აზერბაიჯანის და საქართველოსი და ღმერთმა ინებოს, რომ ყოველთვის ღია საზღვრებით ყოფილიყავით, ყოველთვის ხშირად გვევლოს ერთმანეთთან და ქონოდეს იმის საშუალება, რომ ყველა ქართველი ჩამოვიდეს ქურმუხში, ყველა ქართველმა მოილოცოს ის დიდი სიწმინდეები, რომელიც არის საინგილოში, რომელიც არის ამ წმინდა მიწაზე და ამ მიწაზე აღვლენილი ლოცვით მერთმა დალოცოს, დაამშვიდოს და გაერთიანოს სრულიად საქართველო. მერთმა დაამშვიდოს სრულიად მსოფლიო. Გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს. მიესალმები სრულიად საქართველოს, მიესალმები საინგილოს მოსახლეობას, მიესალმები ქართველ მართლმადებლებს. დღეს ბრწყინვალე დღესასწაულია, წმინდა გიორგის დღესასწაული. ძალადამადლი შეეწია სრულიად საქართველოს და აქ ცხოვრებ ქართველებს. მე მინდა
am dris zela de madlis, șețen ausuro, suliat sacatoloza, sa se harulero, sacatolo sa hemcipom, religii sa getom, sacatolo sa patriarcom, da, suliat sacatolom, șeț loistom, Hovel Gheorgobaze, sihneba, oza sami noiembrie, tu esihneba, ecusi, maisi, ceamovides, sacatolo delegația, ertobliuat, acme gulis mo progos, samtaro bu delegația, helisublubi sa nu modilne, parlament sa nu modilne, religii sa getom, sa adglobu helisublubi sa nu modilne, ca hetis regiunidan, asa e sacatolo sa patriarcas, bu opis cam zonlovic, Sakatolos delegația ce am udiza, Hovel Cels, Eksumais da Uzasa, Noembers, Agnișos, Eskinol, Tresasaus. Es, Garkolcila, duke tradiția dicția, Volos, Samuel Hristos, Garmal Lubașta, Misa Salmebeliari, Sisrom, Amas, Ertobliuva, Sahimci, Buda Eclesia, Momoșis, Gagzeleus, Amis, Dasturi, Gahlatis, Uke Practica, Rad Cheikh, Nabolot, Slebis, Garmal Lubași, Tarac, Momoși, Gagzeleva, Ertobliu, Tananfluovi, Sahimci, Posada, Eclesia, Șoris, Urtetus, Context, Tarac, Kulazim, Tauri, Gahlat, Arisisrom, Ce ni-a cămăs la? Cora trebuie să micșeva, arist imbuli, dar didi imedi, dar didi interesi. Adglobiul musaclu obisatuiz, cartelul musaclu obisatuiz, martemedul musaclu obisatuizom. Cora trebuie să cînse. Săpatrecă cora trebuie să cînse. Am ştit cu oștii să cânte puda. Mă dăt să mă nebuliuarom. Es seti aset cot. Activo bebi. Didi săpuzoli găhteba, kide ufro mama oli aset cot. Urtieto bebi de cermate bebi să cânte puscudan. Am regiunii, cartelii, martemedul, cristiane bebi, cora trebuie să micșeva, să folosă drisit. Da, am văzut răsmea, mi-a dat ziua asta, nu uși să fie tocmai de visrom. Da, mi-a ulos să sulez sacatolosom, pactul a dat scotilia, aca, meore, martandul eclesis, meore sa sulez piris danișii și sa hep, da, mi-a dat ce-mi colega sa se tocmai de lobogada uha de obat, un gurbalis, am se tocmai sacatolos activ, obisim, ha da ce-i sa tuizda, dar ți-mi ne bluu, etapa obriuat, ac, cartul martandul eclesia, da, cartul se tocmai martandul de bluu, da, rțmena, gazlier de ba, imitomrom, plomat schorul, sacatolos, am și tocmai etnic. Da, smenit martmedeului musahleoba, da, schoda s-a sopel și reulit hos, da, saciul lui Bagahta, setkot, catolic lesevis, gahsni sada, ce s-a numit catolic sa slupirevis, tanișni sada. Este tendinția, dați revoluie, da, dați revoluie, tu ești calobit, Sahim se pozdă, eclesia, șeț, emnit, da, e tobli, zali, smeut, e smama oci, gagzil de voda, ceraro, colapri, argadic nevoie, rogor, sit cu un holme, rad ce uzlebele, ca statui, șeț, uzlebele, mărti statui, da. Mergem unit, hovili, ce mi pira dat acuiziti, da, ce mi pira dat acuiziti, da, stori gahlot, ai am ținat de devis, da, sit cu și narcis, da, sat cu ea, Isrom, colapri, argadic nevoie, ti scalo. Pirolic și minda, struliat, sacartolos, miuloso, Gheorghe, bise, scrinuale, dresa sauli, Cahidan, ce anume îmi copie bitac, cahși, ogen se ne batrua care smart fund de bulie eclesia, țmina Gheorghis Sahelobista, es viziti gano horțelet, ititro macaria netnicurat cartole bitschoroben, ca om din are achidan matu izdalien mișnolovania, maciori ce aniac copna, es viziti ședga, ce anii ertoblivi, sacatolo azerbaidjanis, hare bișetan hmebit, da, dar une bulivar rom, rogurt sacatoloși, etnicurat azerbaidjanele bisacut. Maximalul mhardacera, ASV, cartul lepse, knebat Azerbaijan și mhardacera. Madoba, Beupetoeudores, Romelicak, Zandeba, Dahavlens, Cirvas, Samudelul Dastanertat, ASV, Zaza, Vașahmazes, Religii Sakethta, Sagentul Schemzuanel, Stakolei, Madamia, Suiți, Uzrumelko, S. Viziti, Nișnolovaniak, Idevertel, Akauri, Cioani, cartul lepis. Twist es viziti da, mnișnolovania asevet Gheondel Dres, Gheorgobas, Miulocot, Mata, Mata, Ojahev, da, Sruliat, Martmandebel, Samkaros, Eps, Kinoal, Dresa, Saul. Gheondel Dres, Centui, Sak, Sada se ocupă vid Kurmuhis, Cminda, istoriu monasterii, Sasiharul Dresaris, Ubiroi Scholis, Aimitom Romaris, Cminda Gheorghis, Senebis Dres, Romelic, Ucau și Beba, Sas Sauls, Romelic, Ages Rula, Porbalzeț amebis dros. Ezgă să sauli, dat geniliari, țmindea ninos, moțicultă soris mir, da? Im dăgidan, dremă de-a dremă de agnișnă, sa cartelul se clesie, da? Hoveli morțumne adameni, hoveli cartveli. Sa se harulu a se urmagat, imitom rom, dres ac centa, sa ingiloși, hereci, popeba, magal culatusam dulosi, Ahat se hise de taugladez mitropoliti Teodore Romilmaz, Sadgesa Saulu, Ciru, Agasrula, Kahis, Vina Gheorghis, Tazarši, da, kada uha de Taseve, Sadgesa Saulu, Paraklisi, Sadidebelic, Vina Gheorghisa,
Kurmuchis Azarshi. Ასევე მეუფესთან ერთად სიხარულს კიდევ აძლიერებს ის რომ ის გარემოება რომ მას იმყოფებიან ერთად აქ ჩვენთან საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები სახელმწიფო რელიგიურ საქმეთა სახელმწიფო სააგენტოს ხელმძღვანელობა და თანამშრომლები საქართველოს პარლამენტის წევრები ასევე ჩვენთან ერთად აქ არიან მასპინძლები აზერბაიჯანის რელიგიური სფეროს წარმომადგენლები რელიგიურ საქმეთა სახელმწიფო კომიტეტის ხელმძღვანელობა და ხალხი რაც თავარია ჩვენი აქაური ხალხი ქართული მოსახლეობა მოწმუნე ხალხი სიხარული დიდი არის დღევანდელთან დაკავშირებით და მინდა მიულოცო ეს სიხარული უბრალოდ ყოვლისა უწმინდეს და უნეტარეს რომლის უდიდესი სიყვარულით 80-იან წლებში აღდგა როგორც ქურმუხში ისე ზოგადად ამ ხარეში ეკლესიაში წირვა-ლოცვა და იმ დღიდან დღემდე ჩვენ აი ამ მათს ვღებულობთ მინდა მიულოცო ყველას მთელ საქართველოს ამ წმინდა ადგილიდან ღმერთმა დალოცოს საქართველოს ერთმა დალოცოს ყოველი მოწმული ადამიანი. ჰერეთიდან საქართველოს მოსახლეობას ულოცავთ გიორგობის დღესასწაულს. ქურმუხის წმინდა გიორგი ფარავდა საქართველოს მოსახლეობას. ულოცავ ყველა გიორგის დღევანდელ დღეს, არამარტო გიორგის ჰერეთიდან, კახიდან მინდა ამ ჩვენი კუთხიდან მთლიანად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე. წმინდა გიორგი იყოს ჩვენი შემწოდა. ყველა საქმეში წინ ვიძღოდეს. როგორც ვიცით, ჰერეთში განსაკუთრებით აღინიშნება წმინდა გიორგის ბრწყინვალე დღესასწაული და მთელ საქართველოს მინდა მოულოცო ეს ბრწყინვალე დღესასწაული და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრის საკონფერენციო დარბაზში საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორთან ზაზა აბაშიძესთან შეხვედრა გაიმართა. ღონისძიებას თბილისის საჯარო სკოლის მოსწავლეები და პედაგოგები ესწრებოდნენ. შეხვედრაზე ზაზა აბაშიძემ ხელნაწერთა ცენტრში დაცულ უნიკალურ ნიმუშებზე ისაუბრა. ღონისძიება საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრსა და სკოლებს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში შედგა. აღნიშნული საგანმანათლებლო შემეცნებითი შეხვედრები უწმიდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორეს აღსაყდრებიდან 55 და დაბადებიდან 90 წლის საიუბილეო თარიღებს ეძღვნება. ღონისძიება ფილოლოგიისა და თეოლოგიის დოქტორმა, პროფესორმა, გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსმა, საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრის დირექტორის მოადგილემ დეკანოსმა ბიძინა გუნიამ გახსნა. შეხვედრის დასასრულს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორმა ზაზა აბაშიძემ მოსწავლეების შეკითხვებსაც უპასუხა. ტრადიციულად ვაგზელებთ შეხვედრებს ცნობილ ადამიანებთან, მეცნიერების სხვადასხვა დარგის წარმომადგენლებთან და დღეს ცნობილი ისტორიკოსი ხელნაწერთა ინსტიტუტის ცენტრის დირექტორი ბატონი ზაზა აბაშიძე მოვიწვით, რომელიც მოსავლე ახალგაზრდებს გააცნობს ზოგადად ისტორიის მნიშვნელობას და განსაკუთრებით ხელნაწერთა ინსტიტუტის მნიშვნელობას და დაცული მასალების მნიშვნელობას ჩვენი ერის სულიერი და კულტურული სფეროში. ესე რომ ვფიქრობთ, რომ შეკითხვებიც მრავალი იქნება და ბევრამეს გაიგებენ ახალგაზრდები ბატონი ზაზას მოხსენებიდან. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს მიხდება თბილისის სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებთან შეხვედრა საპატრიარქოს ახალგაზრდულ ცენტრში. საერთოდ ძალიან კარგი და ძალიან საინტერესო ტრადიცია დამკვიდრდა აქ, რომ ყოველ კვირას უკითხავენ ბავშვებს ლექციებს ამა თუ იმ დარგის სპეციალისტები. დღეს მე მათ ვესაუბრები ისტორიაზე, ზოგადად ისტორიის მნიშვნელობაზე ჩვენთვის, საქართველოს ისტორიის ძირითად წყაროებზე და ვესაუბრები ცხადია ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრზე, რომელიც ინახავს ჩვენს ალბათ ყველაზე დიდ საუნჯეს, ჩვენს ხელნაწერებს უძველესი დროიდან, აგრეთვე საარქივო მასალას, ისტორიულ დოკუმენტებს
ეს ყველაფერი ამათვის ნამდვილად უცნობია, ამიტომ ძალიან საინტერესო იქნება ალბათ მათვისაც მოსმენა იმისა თუ რა საგანძურს ინახავს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი. დღევანდელი თემა გახლავთ ქართული ეროვნული ხელნაწერების განხილვა, რომელსაც წარუძღვება ბატონი ზაზა აბაშიძე და მივესალმები ასეთ აქტივობას. განსაკუთრებით თანამედროვე მოსწავლე ახალგაზრდებს ჭირდებათ მსგავსი აქტივობები, ადამიანებთან, ცნობილ ადამიანებთან საუბარი, მათი გაცნობა, უნარჩვევების ჩამოყალიბება, სოციალური უნარჩვევების, რაც მათ სამომავლოდ წაადგებათ და უფრო მოტივირებულები გახდებიან და უფრო აქტიური სასკოლო პროცესის მიღმა მიიღონ მნიშვნელოვანი ინფორმაციები. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სკოლის მოსწავლეები ესტუმრდნენ. საგანმანათლებლო შემეცნების შეხვედრაზე მწერალ ოტია იოსელიანის დაჩი ზღაპრების გმირები და იქ წარმოდგენილი მარადიული თემები განიხილეს. შეხვედრას ოტია იოსელიანის ოჯახის წევრები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ღონისძიებაში მონაწილე ახალი ქართული სკოლისა და თბილისის მერვე საჯარო სკოლის მოსწავლეებს მწერალ ოტია იოსელიანის შთამომავლები ზღაპრებში მოყოლილ ისეთ მარადიულ თემებს ესაუბრებოდნენ, როგორიცაა ოჯახი, დედაშვილობა, მეგობრობა და ერთგულება. თესეუს საბიბლიოთეკო პროგრამის სტუდენტებმა და თესეუს ბიბლიოთეკამ დავაორგანიზეთ და ჩავატარეთ ღონისძიება სტუმრად დაჩის სამყაროში. ეს არის წიგნი, რომლის შესახებაც ახალგაზრდებთან ყოველდღიურად, ყოველწამიერად არის საჭირო საუბარი მისი პოპულარიზაციისთვის და ამიტომ ჩვენ ვამოგზაურეთ, ასე ვთქვათ, ბავშვები მხოლოდ ორი სკოლის ამ შემთხვევაში, მაგრამ მაინც ეს გაგრძელდება, ვამოგზაურეთ დაჩის სამყაროში, რომელიც არის წიგნი სიყვარულზე, მეგობრობაზე, ოჯახზე და ეს არის ერთგვარი ხიდი წარსულსა და აწმყოს შორის. საგეგმილი არის ოტია იოსელიანის დაჩის ზღაპრების, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია, გაცნობა ახალი თაობისთვის, ბავშვებისთვის. წელს 50 წელიწადის შეუსრულდა, ესეთი მრგვალი თარიღი არის და სამწუხაროდ ბოლო პერიოდში საერთოდ ზოგადად მოიკლო წიგნის კითხვის კულტურამ და ეს დღევანდელი დღეც იმას ემსახურება, რომ რაც შეიძლება პოპულარიზაცია გაუწიოთ დაჩის ზღაპრებს და ზოგადად წიგნობრობას, წიგნის კითხვას. დღევანდელი ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ოტია იოსელიანის შემოქმედების გაცოცხლებისთვის, ასევე ჩვენ ოჯახის წარმომადგენლებისთვის და ვფიქრობ საზოგადოებისთვისაც, იმ ახალი თაობისთვის, რომლებიც სამწუხაროდ დღევანდელ სამყაროში იმდენად ჯაჭვურად აღარ არიან დაკავშირებულები წიგნთან. თბილისის ვოკალისტ და მესამე საერთაშორისო კონკურსის ოპერა „ქრაუნის“ მეორე ტური დასრულდა და 11 ფინალისტი გამოვლინდა. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე 53 ახალგაზრდა მომღერალი მსოფლიოს 20 ქვეყნიდან საერთაშორისო ჟიურის წინაშე წარდგა. კონკურსის დასკვნითი ნაწილი, მესამე ტური და ლაურეატების დაჯილდოებისა და საზეიმო დახურვის ცერემონია 25 ნოემბერს 18 საათზე გაიმართება. ჟიურიში არიან მსოფლიოს წამყვანი საოპერო თეატრებისა და სააგენტოების ხელმძღვანელები. თავმჯდომარე კი თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბადრი მაისურაძე გახლავთ. ფინალისტები მაყურებლის წინაშე თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე ორკესტრის თანხლებითა და ზაზა აზმაი ფარაშვილის დირიჟორობით წარდგებიან. შეგახსენებთ, რომ თბილისის ვოკალისტ და საერთაშორისო კონკურსი ოპერა „ქრაუნ“ 2018 წლის მაისში დაფუძნდა და ორ წელიწადში ერთხელ საქართველოს დედაქალაქში იმართება. It's a wonderful competition. It's wonderful to be here. შესანიშნავი კონკურსია. მოხარული ვარ, რომ კვლავ ვიმყოფები თბილისში. აქ მრავალი ნიჭიერი მომღერალია, რომელთაც სხვაგან ვერ მოვისმენდი. სასიამოვნოა, რომ კონკურსანტებს შორის ამდენი ქართველია, რაც გვაჩვენებს, რა დიდი ნიჭი მოდის ამ ქვეყნიდან. კონკურსის დონე ძალიან მაღალია. ჩვენ რთული მისია გვაკისრია: ავარჩიოთ მომღერლები, შევადაროთ მათი განსხვავებული ხმები, მაგრამ კონკურსის არსი სწორედ ამაში მდგომარეობს. ამ ახალგაზრდებს შორის რამდენიმეს ნამდვილად ექნება საერთაშორისო კარიერა. I am very happy to stay in Tbilisi. მიხარია, რომ ვიმყოფები თბილისში, ამ შესანიშნავ თეატრში, შესანიშნავ ხალხთან. მე მეორეჯერ ვარ ამ კონკურსის ჟიურიში და წელს ჩემი აზრით შესრულების დონე უფრო მაღალია ვიდრე წინა კონკურსზე. აქ ბევრი საინტერესო ხმა მოვისმინე და მე მგონია, რომ მათ შორის არიან მომავალი, წარმატებული მომღერლები.
Gheorghe Chitaias სახელობის ეთნოგრაფიულ მუზეუმში გამწვანების ღონისძიება გაიმართა. ეთნოგრაფიულ მუზეუმს მებაღე ზურა შევარდნაძემ საჩუქრად ნერგები გადასცა. ღონისძიების ფარგლებში გურულ ეზოში ამ კუთხისთვის დამახასიათებელი სხვადასხვა ჯიშის ნერგები დაირგო. გურული კარმიდამოს გამწვანების დაგეგმარებასა და ნერგების დარგვის პროცესში თავად ზურა შევარდნაძეც მონაწილეობდა. Როგორც ეთნოგრაფიული მუზეუმის ხელმძღვანელმა ნინო ჭიპაშვილმა აღნიშნა, მუზეუმში სხვადასხვა კუთხის კარმიდამოების გამწვანების პროცესი მომავალშიც გაგრძელდება. Საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრის ინიციატივით შარშან ეთნოგრაფიული მუზეუმის გამწვანების მასშტაბური პროცესი დაიწყეთ. Ეს პროცესი წელსაც გრძელდება. ამჟამად კი მიმდინარეობს გურიის კარმიდამოს ახალი ნერგებით განახლება, რომელიც გახლავთ ბატონი ზურა შევარდნაძის მხარდაჭერილი პროექტი. Სწორედ მისი ინიციატივით მოხდა ახალი ნერგების მუზეუმისთვის საჩუქრად გადმოცემა. Რა გასაკვირია, რომ თბილისის ეთნოგრაფიული მუზეუმის მიმართ ყოველთვის მქონოდა განსაკუთრებული დამოკიდებულება, ინტერესი, სიყვარულიც კი. Აქაურობა ძალიან მიყვარს. Წელიწადის ყოველ დროს რასაკვირველია გაზაფხულზე განსაკუთრებით, როცა აქაურობა ნუშებით და არღავანის ხეებით აფერადდება ხოლმე. Რა თქმა უნდა, ჩემთვის მშობლიური და ძალიან თბილია გურიის კარმიდამო. Არც ნასწავლია ჩემთვის, ჩემი პროფესია არ არის, მაგრამ რაღაცა გრძნობელობით, კანით ვგრძნობ, რა უნდა იყოს გურულ ეზოში და გურულ სახლში. Მე ჯერ კიდევ სტუდენტი ვიყავი, როცა ვცდილობდი ეთნოგრაფიული მუზეუმის ეზოში მიშველებოდი და რითაც შემეძლო, რა თქმა უნდა, რამე გამეკეთებინა. Ახლა კიდევ უფრო გამომდის ეს ამბავი.